მასთან მიმართებაში ხა სიებთან მიმართებაში არის კიდევ გარკვეული პრეტენზიები გარკვეული კითხვები სიებთან დაკავშირებით თუმცა ამ არჩევნებამდეც ჩვენ ამ საარჩევნო ჯგუფის ფარგლებში მოვიწვით რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია რომელიც ახორციელებდა მონიტორინგს საარჩევნო სიების და ამ ორგანიზაციებმაც თვალსახად თქვენი წარმომადგენელი იყო იმ შეხვედრაზე თვალსახად განაცხადეს რომ სიები დღეს პრობლემა აღარ არის შეიძლება იყოს ხარვეზი ვინ განაცხადა რამოდენ მათ შორის სამართლიანი არჩევნება რომელმა ჩაატარეს ეს მონიტორინგი და განაცხადეს რომ ასე თქვა სტომილება შეიძლება იყოს დაახლოებით მაქსიმუმ 3%-თან მიმართებაში მიუხედავად ამისა ჩვენ ჯგუფშივე შევთანხმდით მიუხედავად იმისა რომ ეს ასე თქვა პრობლემა და არ წარმოდგა ჯგუფშივე შევთანხმდით რომ მოდით კიდევ უფრო გავააქტიუროთ ამ მიმართულებით მუშაობა და თქვენიც რომ გამოიყო სპეციალური თანხები ამისთვის სახელმწიფოსგან და ამ თანხებით პოლიტიკურ პარტიებს ჰქონდათ საშუალება რომ მონიტორინგი განეხორციელონ უკაცრავად ჩაგეკითხები ბატონო თუ სიები პრობლემა აღარ არის ეს ნიშნავს რომ ამ საკითხზე კონსულტაციები აღარ შედგება ანუ თუ მოიხსნა ეს პრობლემა დავასრულებ თუ შეიძლება ანუ მიუხედავთ იმისა, რომ იმ არასამთავრობო განაცხადს რომ ეს პრობლემა არის, ჩვენ მაინც ასე თქვა დამოუკიდებლობა. ვილაპარაკეთ ამ თემაზე. არა, კი, არა თუ ვილაპარაკეთ, თანხები გამოიყო და პოლიტიკურ პარტიებს ჰქონდა დამოუკიდებლობა, დამოუკიდებლობა ამის მონიტორინგის საშუალება. ეხლაც თუ ეს საკითხი დადგება დღის წესრიგში, ამ საკითხზე ჩვენს ვისაუბრებ და მე ვიცი შემოთავაზებული წინადადება აქ ელექტრონულ ასე თქვა ხმის მიცემასთან დაკავშირებით. აა ელექტრონულ ხმის მიცემასთან. ზოგადად, არა, ერთ-ერთი საკითხი. ერთ-ერთი საკითხი არის დაყენილი, კი ამაზე, ერთ-ერთი საკითხი არის დაყენილი. ამაზეც იყო საუბარი, ამაზეც იყო ასთა გასვლა გამწვა. ჩვენ ეხლაც მზადა ვართ, რომ საარჩევნო ჯგუფის ფარგლებში სხვადასხვა წინადადებები მოვისმინოთ საარჩევნო სიასთან დაკავშირებით. ხა, რაც შეეხება ზოგადად საერთაშორისო ორგანიზაციებს, სახელმწიფო წარმომადგენლების განცხადებას, ყველა თვალსახად აღიარა, რომ ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული პროგრესი. ეს ხო შარტ არჩევნებს ჩატარდა საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით. ჰილარ სახელმწიფო დივანო განაცხადა, რომ დიახ, ეს ხო სახელმწიფო სტანდარტების მიხედვით საერთაშორისო სტანდარტებმა კიდევ უკეთესად უნდა ჩაატაროთ. თუ ამაზე ვისაუბრებთ. თუ სტანდარტების შესაბამისი იყო კიდევ უკეთესი, როგორი იყო ბატონო? პრობლემა ეს ჰილარ კლინტონის განაცხადა. კი ბატონო, მე უბრალოდ თქვენი პოზიცია მაინტერესებს. თქვენ აღიარებთ, რომ საერთაშორისო გარემო არ არის უკაპილი ქვეყანაში. თამდე მივდივარ. ზუსტად. ამიტომ, მაგრამ მიუხედავად იმისა, პრობლემები არც ეს პრობლემები ჩვენ თვითონაც კარგად გვესმის. მაგალითად, ტრეინინგი კომისიის წევრების რაღაც მომენტში აღმოჩნდა, აღმოჩნდა ამ არჩევნების დროს ეს პრობლემაა, რომ არ იყოს უკაპილი ტრეინინგი, მაგალითად. მაგალითად, ის რომ აი საარჩევნო მანდატი, საარჩევნო ფასი ამორჩეული, ხმის ფასი არის თანაბარი, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. და ამისკენ მუშაობა მიდის, მაგრამ ეხა ესე ნუ წარმოვიდგენთ, რომ არც ეს სახელმწიფოში საარჩევნო სისტემა სრულყოფილი არ არის, მათ შორის შეერთებულ შტატებში, როდესაც თან დიდი დავა იყო 2000 წელს. და ძალიან ბევრი ადამიანი ლაპარაკობდა რომ ეს არჩევნები არ იყო სამართლიანი და მათ შორის ეხლახან ჩატარებულ ბრიტანეთის არჩევნები ძალიან დიდი დისკუსია იყო ამასთან დაკავშირებით რომ ძალიან ბევრი რამეა შესაძლებელი საარჩევნო სისტემაში ბრიტანეთში ეს არის ცოცხალი ზოგადად სახელმწიფო ცოცხალი ორგანიზმი და ყოველთვის მუშაობ ამის დახვეწისათვის და მათ შორის ოპოზიციისთან შეთანხმებით იმიტომ რომ ეს ქმნის ეს ჩართულობა ინკლუზიურობა ქმნის სტაბილურობას ქვეყანაში სტაბილურობა თავისთავად გარანტია კეთილდღეობის ეს მუშაობა ერთად რომელიც საფუძველი ჩაეყარა ერთობლივად ასე 2008 წლიდან ეს არის სწორედ იმის გარანტია რომ ქვეყანაში სტაბილურობა იქნება ამავე დროს იქნება ძალიან ცხარე დისკუსია კონკრეტულ საკითხებზე რაღაცეები შეერთებულ რაღაცებზე ვერ შეერთება. კი ბატონო, ბატონო, დემოკრატის მამებიც კი ცდებიან თურმე არჩევნების დროს ანუ არასამართლიან არჩევნებს ეტარებენ. მე არის მართალი კითხავთ ძალიან ყურადღებით ვადევნებდი თვალყურს ბრიტანეთში მიმდინარე არჩევნებს, სადაც ძალიან საინტერესო პროცესი იყო და ძალიან დიდი ხნის შემდეგ პირველად კოალიციური პრინციპით მოუწია მთავრობის დაკომპლექტება, შეიძლება ზოგადად სისტემის გაუმჯობესებაზე იყოს საუბარი, მაგრამ იქ რაღაც გაყალბება ზე არა რაღაც ესეთ პრობლემებზე მე მგონი ბატონო იქ არ ყოფილა ესა ამიტომ მოდით ამაზე ვიკამათებთ და მერთმაკინა საქართველო ბრიტანეთის დონეზე არჩევნების სისტემაში მივიდეს და სხვათა შორის ჩვენ გვაქვს ბევრი საინტერესო მაგალითი ლონდონის შეჩატარებული მუნიციპალური არჩევნებში რა მეთოდოლოგია იყო გამოყენებული და ასე შემდეგ. ასე კი არსობრივად გადავედი სიებთან დაკავშირებით მაინტერესებს როცა საუბრობს ბატონი აკადემია. რომ მოვისმინე რომ არასამთავრობო ორგანიზაციებმა გამოაცხადეს რომ პრობლემა არ იყო თურმე ამორჩეულთა სიებთან დაკავშირებით. ბატონო აკაგი, მე შეგახსენებ თქვენ რომ სწორედ იმ მონიტორინგის შედეგად მარტო ალიანსის ფორმატით როგორც ჩვენ მონაწილეობდით მაშინ არჩევნებში ჩვენმა წარმომადგენლებმა ძალიან უხეში უკიდურესად სერიოზული დარღვევები აღმოაჩინეს სწორედ ამომრჩეველთა სიებთან დაკავშირებით. არაერთი პრესკონფერენცია ქალბატონო თინახიდაშებმა მოაწყო სწორედ იმასთან დაკავშირებით, რომ ერთ მისამართზე უამრავი ამომრჩეველი იყო მიწერილი. გასოთ, არ ვიცი თქვენ გასოთ თუ არა, ქალბატონო ფიქრია ჩიხრაძემ ისნის რაიონში, სადაც ის კენჭი იყრიდა, ერთ-ერთ მისამართზე აღმოაჩინა 420 ადამიანი ერთ მისამართზე რეგისტრირებული და აღარ ვამბობ იმას, რომ მასობრივად და დღეს ახლა ძირითადად ჩვენ ქალბატონთა გვისმენენ
თბილისის მაყურებლები და ამოქმედებლები, მათ მისამართებზე იყო დარეგისტრირებული. მათ და უკითხავთ, მეპატრონეების უკითხავთ, 2, 3, 4 და ჩვეულებრივი პრაქტიკა, რომელიც გრძელდება, იყო მუდმივი თხოვნები, რომ მოგეხმარეთ ამოწერაში და სახელმწიფო რეგისტრაციის სამსახური თუ ზუსტად არ მინდა შევწდეთ სახელში, მათ უარს ეუბნებოდა, უამრავ პრობლემას უქმნიდა და დღესაც გრძელდება ეს პროცესი. ანუ მიწერების ეს რაღაც პრაქტიკა, რომელიც ძალიან კარგად იქნა გამოყენებული ხელისუფლების მხრიდან, უამრავი ადამიანი, თბილისში მაცხოვრებელი მიწერილი იქნა მეორე მისამართზე, პრაქტიკულად აქ არ არეგისტრირებული, დარეგისტრირდა იმ მიზეზით, რომ აი აქ არის და უნდა დავარეგისტრირო და სინამდვილეში ეს ადამიანები დამატებით ამომრჩევლად მოგვევლინდა და ეს იყო ათეულათასობით ადამიანი და მე მგონი სწორედ ასე რომ საარჩევნო სიები და ამომრჩეველთა სიები იყო ერთ-ერთი ყველაზე სუსტი წერტილი ამარჩევნების დროს ხელისუფლებისთვის და ზოგადად არჩევნებისთვის. ამიტომ ის რომ ჩვენ ამომრჩეველთა სიები გვაქვს და არათუ დასახვეწი, არამედ თავიდან შესაქმნელი პრინციპზე ვარ ჩამოსაყალიბებელი და არავითარ ელექტრონული ხმის მიცემაზე არ საუბრობთ. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ბიომეტრია შემოვიტანოთ როგორც ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური მეთოდი იდენტიფიცირებისა. იდენტიფიცირებაზეა ლაპარაკი ამომრჩევლის და არა ხმის მიცემაზე. თუ მე შემიძლია ბატონო აკაკის გადაცემის შემდეგაც უფრო დეტალურად აუხსნა და განუმარტო. დღეს ალბათ თქვენი სტატუსიდან გამომდინარე, ბოლო პერიოდში ხშირად მოგწევიათ გადაგეკვეთოთ საზღვარი, აგეღოთ ვიზა, იგივე შენგენის, ბრიტანეთის, თუ შესულიყავით ამერიკის შეერთებულ შტატებში, ყველა ამ ქვეყანაში ვიზის გაცემა და შემდგომ იდენტიფიცირება საზღვარზე ხდება სწორედ ბიომეტრიული მონაცემებით, ან თითის ანაბეჭდით, ან Google Scanner-ით, ან ბიომეტრიული ფოტოთი, რომელსაც ჩვენ გთხოვენ ვიზის აღების დროს. ეს დამცავი მექანიზმი იქნება, ერთ-ერთი დამცავი მექანიზმი შეიძლება იყოს. დამცავი მექანიზმი. ამავე დროს ჩვენ არ გვინდა რომ მაგალითად ერთ კონკრეტულ მაგალითს ვიტყვი სწორედ ამომრჩეველთა სიებთან დაკავშირებით, ჩვენ არ გვინდა რომ გარკვეული რაღაცა ქმედებები გაკეთდეს ამ შემთხვევაში მხოლოდ არჩევნებისთვის, ისედაც სახელმწიფოში მიმდინარეობს პროცესი პირადობის მოწმობების დახვეწისა, თანამედროვე მეთოდებზე გადასვლისა და სხვათაშორის ნიშანდობლივი იყო რომ ქვეყანაში, სადაც ბოლო წლების განმავლობაში ყველაფერი შეიცვალა, მართლაც უნდა ვაღიარო რომ მოწესრიგი და რეგისტრაციის სისტემა, როგორც ბინების, ისე თქვათ მართვის მოწმობების, ტექ პასპორტების და ასე შემდეგ, ყველაფერი გადავიდა თანამედროვე ელექტრონულ ვერსიაზე, მხოლოდ პირადობის მოწმობა იყო 95 წელს შემოღებული პრინციპით დარჩენილი და აქ ლეგიტიმური ეჭვი ჩნდებოდა ჩვენს რიგებში, საზოგადოებაში, რომ ეს კეთდებოდა შეგნებულად, იმიტომ რომ ყველას კარგად მოგვეხსენება. არსებული პირადობის მოწმობის გაყალბება არის ძალიან იოლი. დღეს ისედაც სახელმწიფომ გამოაცხადა იუსტიციის სამინისტრომ ტენდერი ჯერ კიდევ ზაფხულში, რითაც განაცხადა, რომ სახელმწიფო აპირებს გადავიდეს სწორედ ბიომეტრიული მონაცემებზე დაყნობით გაცემულ ელექტრონულ პირადობის მოწმობებს. ანუ მე თქვენს ბატონ აკაკისაც მალე ყოველ შემთხვევაში რაღაც პერიოდის შემდეგ უნდა გქონდეს ასეთი მოწმობები. უბრალოდ დროში აქ არის აცდენილი, აქ არის საწყის სტენდერში იყო ჩადებული რომ ეს მოხდეს 2016 წლამდე. ჩვენ ვამბობთ რომ მოდით ეს პროცესი დავაჩქაროთ, ამის ტექნიკური შესაძლებლობა ნამდვილად არსებობს, თუ მოვინდოთ ფინანსური შესაძლებლობებიც მოიძებნება და სწორედ ეს გავხადოთ ის ბიომეტრიული მოწმობა, რომლის მეშვეობითაც მოხდება მე იდენტიფიცირება. ასე რომ ორ მაგ პრობლემას გადავჭრით. ერთი, ქვეყანაში მოწესრიგდება პირადობის მოწმობა, რომელიც არის ეს თავარი დოკუმენტი ბანკში ცნობის ასაღებად თუ ბანკში ფულის გადასარიცხად თუ სისტემის მიერი მოქმედებისთვის ამ ქვეყანაში და მეორე მხრივ მოიხსნება ის პრობლემა, რასაც ქვია იდენტიფიცირება არჩევნების დროს, ამომრჩევლის იდენტიფიცირება, ამომრჩეველთა სიების შედგენა, იმიტომ რომ ჩვენ თავაზობთ, რომ სწორედ აი ამ ახალი პრინციპით გაცემული პირადობის მოწმობებით შევადგინოთ პირველი ბაზისური, ასე ვთქვათ, სია და ამის მერე ვიმუშაოთ სწორედ მის დახვეწაზე. კი ბატონო, მოდით მაინტერესებს ბატონი აკაკის მოსაზრება. გასაგებია რომ ჯერ კიდევ არ დაწყებულა ამ საკითხზე მოლაპარაკება, მაგრამ შეგიძლიათ თქვათ რომ ეს იქნება საკითხი, რომელზედაც შეიძლება ხელისუფლების უარი მიიღოს ოპოზიციამ. ეს იქნება საკითხი, რომელზედაც ზოგადად მის მიცემა ზოგადად საარჩევნო სიები იქნება საკითხი, რომელზეც იქნება მთავარი სამსჯელო ამ საარჩევნო ჯგუფის პრობლემაში მათ შორის მიუღებელია ამ შემთხვევაში ბიომეტრიული სისტემა. მოდით ამაზე ჩვენ მივიჯერებ და ერთად ჩამოვაყალიბოთ პოზიციას, მე არ მინდა წინასწარეს პოზიცია ჩამოვაყალიბო. რაც შეეხება ბრიტანეთთან შედარებას, გადახოვოს გავაკეთებ, ჩვენ მივიღოთ ბრიტანეთთან და რომ ცოტა დარწმუნებული ვარ. თუ ბრიტანეთი 18 საუკუნიდან იწყებს დავი დემოკრატიული სისტემის განვითარებას, ჩვენ ამდენი დრო არ ქონდა სამწუხაროდ მივალთ. ამიტომ ოპტიმისტურად პრობლემები ვონთ მივალთ პრობლემების განსხვავებაში ყოფნის დროს. თავარი ქვეყანა მივიდეს და თავარი ერთად ვითანამშრომლოთ ქვეყნისათვის და ჩვენი მოქალაქეებისათვის, მათ შორის საარჩევნო მიმართულებით და ერთ-ერთი რაც იყო
აი საერთაშორისო ორგანიზაციების ასე ვთქვათ პოზიცია იყო ის რომ ამ არჩევნებზე ძალიან კარგად და მკაფიოდ გამოჩნდა რომ სერიოზულად ხელისუფლება ძალიან სერიოზულად არის ასე ვთქვათ დამოკიდებული არჩევნებთან დაკავშირებით და სერიოზულად ახორციელებს იმოქმედებს რაც ნებისმიერ რათა ნებისმიერი პრობლემა არჩევნების პერიოდში გამოსწორებულიყო და როდესაც ჩვენ აქ სიებს ვაპარებთ და რაშიცნობები დაგანახათ აი ამ არჩევნება შეიძლება გვითხრათ გავასრულებთ თუ შეიძლება როცა საუბრობთ ჩვენ პირადობის მოწმობთან დაკავშირებით თქვენ იცით რომ 2010 წლის იანვარში ასე ვთქვათ იყო საუბარი იმაზე რომ თითქოს ხდება მოსახლეობის განმოყვანა დედაქალაქ შეთანხმების რაოდენობას თუ მოემატოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩემი აზრი და ჩვენი აზრი უსაფუძვლო ასე ვთქვათ პოზიცია იყო თუმცა მიუხედავთ ამისა ვინაიდან ეს იყო გარკვეული ასე საზოგადოების და ოპოზიციური პარტიების ჩვენი ოპონენტების ჩვენი კოლეგების დამოკიდებულება ჩვენ მივიღეთ საკანონმდებლო ცვლილება როდესაც იანვრიდან არჩევნებამდე შევზღუდეთ პირადობის მოწმობის გაცემა. ანუ მოქალაქე გადმოვიდოდა თბილისში, მაგალითად რეგიონიდან, მაგრამ პირადობის მოწმობას ვერ აიღებდა და შესაბამისად ხმა უნდა მიეცა რეგიონში, თბილისში ხმას ვერ მიცემდა. ეს იყო გარკვეული პოზიცია, გარკვეული მოქმედება, რომელიც ჩვენ გადმოვდგით, სწორედ იმ წუხილების საპასუხოდ, რომელიც იყო გამოთქმული. მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ ვთვლიდით, რომ ეს არ არის სწორი, ასე ვთქვათ, მეტყობა. ეს ბატონო, უკაცრავად გათვლით, ეს ფორმალური მხარე შეიძლება გარეგანი ფასადური მხარე, მაგრამ რეალობა იყო, მოდით, მაყურებელმა შეაფასოს და ყველამ ივლი მიმოიხედოს რა ხდებოდა თბილისში მთელი ამ წლების განმავლობაში. საკუთრებით საპარლამენტო არჩევნებზე იყო ეს მეთოდი დანერგილი და ძალიან ესეთ ფართო მასშტაბებს მიაღწია სწორედ ადგილობრივი არჩევნების. ანუ საპარლამენტო საპრემიერო არჩევნებზე, როცა ქვეყნის მასშტაბით არის არჩევნები, იქ ბინაში მრავალი ადამიანი ჩათ, თავი არ იყოს დუბლირებული. თავი ადამიანმა ხმა არ მისცეს ორ ადგილას. ეს არის თავი პრინციპი. ანუ ბინაში იყოს ჩაწერილი 100 ადამიანის პრობლემას არ წარმოადგენს. თუ ის მაგალითად საპრემიერო არჩევნებზე აძლევს ხმას ერთხელ, მას მნიშვნელობა არ აქვს. იმას შეიძლება მისცეს ან ლანჩხუთში ან თბილისში სიჩერს პრეზიდენტს. თავარია მან ორჯერ არ მისცეს ხმა და ეს არის ყველაზე სერიოზული პრობლემა. მათ შორის კვდარისულების საკითხი, რომელიც მართლა გამოსწორებული იყო და მე მგონი თქვენი წარმომადგენელი იმ შეხვედრაზე იჯდა, როდესაც არასამთავრობო თქვენს რომ მართლა ცდომილება არის ძალიან შესაძლებელი ხარ. მაგრამ კიდე ერთხელ ამ დასკვნით. კი, ჩვენ კიდე ერთხელ ამაზე მუშაობა უნდა გავაგრძელოთ. ნუ ყოველ შემთხვევაში პოლიტიკური პარტიები არ ეთანხმებიან ამას, ბატონო აკაკი, თქვენ გაქვთ თანამშრომლობა ასე ვთქვათ ოპოზიციური პარტიებთან და ასე ვთქვათ წარმომადგენელ სიასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი შეცდომა იყო იმ სიაში ჩემი ინფორმაციით. ისე როგორც შეიძლება ჩვენ მოქმედებაში პარტიულ მოქმედებაში იყო გარკვეული შეცდომა, ამაზე ორი აზრი არა. ანუ ისიც არ არის სრულყოფილი, შეიძლება ჩვენი მოქმედების გარკვეული მიმართულებით არ იყოს სრულყოფილი. თავარი კიდე ერთხელ ვიმეორე. ჩვენი მზადყოფნა რომ ეს რეფორმა წავიდეს წარმატებით, ეს არის უყევი და ამაზე საუბარი არა, იმიტომ რომ ჩვენ ეს პოზიცია დავაფიქსირეთ 2004 წლიდან. ჩვენ იმიტომ მივდივართ ნატოსკენ, იმიტომ გვინდოდა სამოქმედო გეგმა ნატოსი და ხე ხოლოსლურგი, იმიტომ გვინდა რომ ეს ნატო რას ნიშნავს, ან საერთაშორისო ორგანიზაცია, უფრო მეტ მონიტორინგს, უფრო მეტ კონტროლს. და აქეთკენ ჩვენ ჩვენი სურვილით მივდივართ და ჩვენი სურვილი თანამშრომლობ დამკვირვებლებთან, რომელიც 1000-ზე მეტი იყო საერთაშორისო და 3000-ზე მეტი იყო ადგილობრივი, ხო? და იმიტომ ქონდა ეს ღია სისტემა ამ შემთხვევაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხარვეზები არის და იქნება, ამას დრო ჭირდება და როცა ჩვენ მივალთ შეუქცევად იმ წერტილს ის რეფორმა იქნება შეუქცევად და შეიძლება შეიძლება მაისის არჩევნება რა დაგანახეთ თავი ხარვეზი რა იყო ამ არჩევნების რა გაქვთ გამოსასწორებელი თქო მე კითხეთ მე კიდე ერთხელ ვიმეორებ ფასი ანუ ხმის ფასი ასევე საარჩევნო კომისიების ტრეინინგი გარკვეული მიმართულებებთან დაკავშირებით ეს არის ორი მთავარი საკითხი რომელზეც ჩვენ უნდა ვიმუშაოთ. თუმცა გარდა ამისა არის სხვა წუხილები რომელიცაც ჩვენ ძათავართ რომ ვითანამშრომლოთ და ასევე გარკვეული კომპრომისებზე წავიდეთ. შევთანხმდით. გასაგებია გადაცემაში კიდევ ერთხელ რეკლამა, რეკლამის შემდეგ ჩვენ დაბრუნდები დაგველოდეთ. თქვენ უყურებთ თავ შოუ არგუმენტებს, ჩვენი სტუდიები არიან აკაკი მინაშვილი, დავით გამყრალიძე, ბატონ დავით, თქვენ მოისმინეთ ზუსტად ვიდრე რეკლამას გამოვაცხადებდით, ბატონ აკაკი თქვა ორი მთავარი საკითხი, ხარვაზი რომელიც დაფიქსირდა, რაც აღმოაჩინა ხელისუფლებამ ყოველ შემთხვევაში მაისის არჩევნების დროს და რომელზედაც აუცილებლად უნდა იმუშაონ, ეს არის ამომრჩევლის ფასი და კვალიფიკაცია და ტრენინგები, დიახ. ჩვენ ორივე საკითხი გათვალისწინებული გვაქვს ჩვენს შეფერადებებში. სწორედ წონასთან დაკავშირებით საარჩევნო სისტემაში გვაქვს ჩემი შეხედულებები ჩამოყალიბებული და მართლაც არ მინდა ხა მოვლენებს გავასწრო და ყველა საკითხს წინასწარ ვილაპარაკო რომ მე არ იყოს საჩვენ ხო თქვით რომ არა ან კი და ასე შემდეგ. ისევე როგორც კვალიფიკაცია და მე ვეთანხმები რომ კვალიფიკაცია განსაკუთრებით უბნის დონეზე არის ასამაღლებელი, ეს იყო პრობლემა და ამ თვალსაზრისით პოლიტიკური პარტიები რომლებიც დღეს წარმოდგენილი არიან კომისიაში, მზად არიან ძალიან სერიოზული კომპრომისისთვის რომ მათ
მათმა წარმომადგენლებმა ისევე აიღონ სერტიფიკატი და ჩააბარონ, ოღონდ რა თქმა უნდა იმ ფარგლებში რაც მათ მოეთხოვებათ, როგორც ამას ვთქვა პროფესიული, ეგრეთ წოდებული პროფესიული ნიშნით დანიშნული წევრები აკეთებენ. Და ეს ვთქვა უბნის დონეზე ყველაზე უნდა გავრცელდეს ოლქში და ასე შემდეგ. Ანუ ჩვენ